ვარ ნიკოლოზ მოწყობილი 11 წლის. სწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი, ცეკვა და კომპიუტერული თამაშები. ქედან ყველაზე მეტად მეყვარს ფეხბურთი. უკვე ერთი წელია ვთამაშობ დინამო ბათუმში. მახსოვს პირველ დღე დინამოში რომ მივედი. ნერვიულობდი, არავის არ ვიცნობდი, მაგრამ შემდეგ ბევრი ვიღაც გავიცნობ. ჯერ მომიწია მცველად დგომა. მერე გადავედი ნახევარდაცვაში და ახლა ვარ შედეგებში. როცა შედიხარ, რა პოზიციაზეც გინდა, იმას დადგები. თავიდან ფეხბურთელები თვითონ ირჩევენ პოზიციას, შემდეგ მწვრთნელი ურჩევს პოზიციას. ერთი გოლი გამომივიდა განსაკუთრებით ლამაზი. შორიდან მქონდა ბურთი, დავარტყე და ცხრიანში მოვარტყე, გავიტანე გოლი. რა თქმა უნდა, ისეთ მომენტიც მქონია, უეჭველი უნდა გამეტანო, მაგრამ ვერ გავიდა. კარგი პასი მომცეს, დავარტყე ცარიელ კარში და ძელს მოხვდა ბურთი. დინამოში ჩემი მწვრთნელია გია ჯორბენაძე. ის არის მომთხოვნე და მკაცრი. კარგად იცის ფეხბურთი და როგორც ვიცი, კარგი ფეხბურთელი იყო. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთ წარმომადგენია. ჯერ დინამო ბათუმში ვიქნები, შემდეგ გადავალ იუვენტუსში და შემდეგ რეალ მადრიდში, რადგან ის ჩემი საყვარელი გუნდია. რაც შეეხება ფეხბურთელებს, ჩემი საყვარელი ფეხბურთელია კრისტიანო რონალდო. დიდი ალბათობით მე ფეხბურთს ვთამაშებ 40 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები მწვრთნელი. დიდი სიამოვნებით გავწვრთნი მადრიდის რეალს. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი არქიტექტორი. მე ასევე მეყვარს ცეკვა და 8 წელია ვცეკვა ანსამბლ მერცხალში. ჩემი საყვარელი ცეკვა მთიულური და საყვარელი ლეთი. მქონდა დაახლოებით 5 კონცერტი და ყველაზე მეტად დამომახსოვრდა კაბადოკიაში, რადგან ის იყო პირველი კონცერტი. თან ძალიან კარგადაც ვემოგზაურეთ და ძალიან კარგად გავერთეთ. მე ცეკვის მასწავლებელია მერაბ დოლიძე და მას ძალიან კარგი იუმორი აქვს. ცეკვაში ყველაზე რთულია სოლო და ყველაზე იოლი სამრვიანი. მე ცეკვა ორ სოლოს, ორივეს მთელურში. ძალიან გამეხარდა პირველად სოლო რომ მომცეს. არ ველოდი და ძალიან გამეხარდა. თუმცა ცერებზე კარგად ვცეკვავდი და შინაგანად მქონდა მოლოდნა. ახლა მინდა ვიყო 16 წლის, რადგან უკვე ვიქნები პროფესიონალ ფეხბურთელი. სახლში ვცხოვრობ მე, ბებია, ბაბუა და დედა. დედი კვარის ლამაზი, მოხერხებული და შრომის მოყვარე. იდე არის ძალიან თბილი და საყვარელი. ბებია არის ლამაზი, ახალგაზრდა და კარგი დიასახლის. ბაბუა არის მხიარული, საქმიანი და ძალიან კარგად აკეთებს საჭმელს. ჩემი საყვარელი საჭმელია ბაბუას გაკეთებული ხაჭაპური. ზღაპრის გვირებიდან მე ვგავარ ნაცარქექიას. ასე იმიტომ გონია, რომ მეც ნაცარქექიასავით მოხერხებული ვარ. ჩემი ოცნების საჩუქარია ბოლო მოდელის პერსონალური კომპიუტერი. მით უმეტესობ ძალიან მიყვარს კომპიუტერული თამაშები. ჩემი საყვარელი კომპიუტერული თამაშია Brawl Stars. მე რომ შემეძლოს, გამოვიგონებდი ასეთ კომპიუტერულ თამაშს. სხვადასხვა მისია იქნება შესასრულებელი და თამაშის ბოლოს საქართველო გაერთიანდება. ამ თამაშის მთავარ გმირები ვიქნებოდით მე და ჩემი მეგობრები. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, თამაშის გარეშეც სინამდვილეში გავაერთიანებ საქართველოს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი დუბაიში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. დროში მოგზაურობა რომ შემეძლო, სად ვიმოგზაურებდი და როდის? მე სიამოვნებით ვიმოგზაურებდი 12 საუკუნის საქართველოში. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? მაგალითად, ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია რონალდო. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და გოლის გატანა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.